Შეერთებულ შტატებში მიმდინარე არჩევნებს და შედეგების გამოცხადების პროცესს საქართველოში წაკურდებოდნენ სასტუმრო კორტიარდ მერიოჩი ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო წვლილებაზე დიპლომატების საელჩოების თანამშრომლები და ქართული სამეცნიერო და პოლიტიკური წრეების წარმომადგენლები ორან ნიწოლნი. წვლილებაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილიც მივიდა. მან ამერიკის ელჩს არჩევნებში ბარაკ ობამას გამარჯვება მიულოცა და იმედი გამოთქვა, რომ საქართველო-ამერიკის ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება. შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სწრაფას, რომ გახდეს ნატოს წევრი, საქართველოს სურვილს, რომ ჰქონდეს ეკონომიკური ზრდა, მეტი სამუშაო ადგილი, ქვეყანა მიცხოვროს კეთილ დღეობაში. ეს ყველაფერი უდაოდ გაგრძელდება. ამერიკის შეერთებული შტატების განწყობა ამასთან დაკავშირებით არ შეიცვლება. შეერთებულ შტატებში არსებობს მტკიცე და მყარი რწმენა, რომ საქართველოს უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა თავად აირჩიოს საკუთარი მომავალი, განსაზღვროს ის მოდელი, რომელიც მისთვის მისაღებია, დემოკრატიული მმართველობის, ეკონომიკური და უსაფრთხოების სისტემის კუთხით. And stability. მე ვფიქრობ, რომ ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკას შორის გაღრმავდება. წელს დემოკრატების ელიზადეა, ჩვენი სახელში, როგორც ითით, ძირითად იყო დემოკრატიული საქართველო და ფერებსაც შეხედეთ, ლურჯი ფერების ელიზადეა. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოახერხებთ და გავაღრმავებთ ურთიერთობას ჩვენს ყველაზე დიდ მეგობართან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. კიდევ შეგვიძლია პრეზიდენტობამასთან, როდესაც ამერიკა ფას. პროცედურული თვალსაზრისით ჩვენთვის, როდესაც დღის წესრიგში დგას ნატოს მინისტერიალი, მომავალი გადაწყვეტილებები, ამერიკასთან კიდევ უფრო მეტი ინტენსიური და აქტიური თანამშრომლობა უახლოეს მომავალში, ამ თვალსაზრისით ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც დაგეგმილი იყო, აღარ მოგვიწევს, ესე ვთქვათ, ინაუგურაციამდე მოცდა, და ეს საკითხები გაგრძელდება ძალიან ინტენსიურად.